არა გიხდა ამ ხიდს გახსნა მოდი. ეს არის 14 წლის ბოლოს გახურე. ფული ხო დაკარგეს. ეს არის სამური ცხოვრება შეიქმნებაო. აქეთ დადიოდა. ნუ ყველანაირი ესე ბაგისის დასახლებული პუნქტების არის ზუსტად 6 კილომეტრი. მე უკან რო დაბრუნდე. არ მინახია, არ მინახია. ბიძინა ივანიშვილი რომ სარგებლობდეს აი ამ გზით, აი ამ ხიდით. რამდენ ხანში გახსნიდა ბატონი ნარმანია და ბატონი ლილუაშვილი? ძალიან მალე ხომ გახსნიდნენ და 14,000 მაცხოვრებელი არაფერად არ მიაჩნია ბატონ ივანიშვილს და ნარმანიას. ეს არის უდიდესი სირცხვილი, როდესაც 2 წლის განმავლობაში ხიდი სარეაბილიტაციოდ დახურეს და დღემდე აი მოვედით და ვხედავთ რომ დაიწყეს აქ ალაგ-ალაგ 4-5 მუშამ რაღაცის თხრა. მოვუწოდებ ბატონ ნარმანიას, მის მოადგილეს ბიძინა ივანიშვილის მეგობარს ლილუაშვილს, მოვიდნენ ადგილზე აი აქ ხიდზე და კონკრეტული პასუხი გასცენ ზახესის მოსახლეობას ბოლოს და ბოლოს, როდის გახსნიან აი ამ ხიდს? ამ გზით ტრანსპორტი დადიოდა და ქალაქის ცენტრში ხვდებოდნენ. ეხლა მოსახლეობას უწევს რომ 2-3 ტრანსპორტი გამოიცვალოს. ნუ რა ქვია ამას? ამას ქვია სამური ცხოვრება და კომფორტი? არ ქვია. აი ვიტანჯებით ძალიან. მცხეთაზე გავლით, გვიწევს ზაგესელებს თბილისში მოხვედრა, რაც იწვევს საწვავის ორმაგ ხარჯს, რაც იწვევს ფინანსურ დიდ ხარჯებს და მოსახლეობის წამებას. ეს არის ხალხის დაცინვა, ხალხის აღუჩათაგება, ორი წლის მანძილზე მიტოვებული სამუშაოები თითქოს ჯიბზე დააქციეს და დაანგრიეს ზაგესი. როდის გაკეთდება ის? როგორც ჭოროელაშია გაკეთება.